სიგნიფიკაცია, ვნახოთ რა ენერგიებშია ახლა ადამიანი, ვისაც ეს ვიდეო შეხვდა, თავის მთავარ გვერდზე და რა თქმა უნდა არხის წევრებისთვის, გამომწერებისთვის იქნება დიდი ალბათობით თქვენი ახლანდელი სიტუაცია, რაში მდგომარეობს. აი, ურთიერთობა, რომელშიც იყავით, რომელზედაც ხართ, აი თითქოს იძულებული, თითქოს თქვენი სურვილის წინააღმდეგ რაღაცას მიყავხართ ამ ურთიერთობაში. არ გინდათ, მაგრამ არც გამოსვლა არ შეგიძლიათ. ძალიან დიდ ტკივილს განიცდით. აი, ღმერთო უკვე გამომიყვანე, აღარ შემიძლია ამ მდგომარეობიდან, აი ესეთ ენერგიებში აქ ადამიანი, სულ განმარტოვება უნდა, აი, შეიძლება დადის აქეთ-იქით ადამიანები, შეიძლება ხალხში ხართ, მაგრამ ისე მარტო ხართ და ისეთ ტკივილში ხართ, შინაგანში, რომ აი შეიძლება დაბერებაც იგრძნოთ ამ პროცესში, რომ აი აგონია, რადგან აი როგორი რაღაცა, იცი, ეს ყველაფერი რის გამო ხდება, იცი? თქვენ ადამიანი, რომელიც ხალხი გისმენთ, რომლის სიტყვასაც აი რაღაცა ფასი აქვს რა თქვენ საზოგადოებაში და ის, ვინც მოგექცათ ადამიანი ისე როგორც მოგექცათ, აი თქვენ ხართ შოკში, ღმერთო, შენ რას მეუბნები, აი უკაცრავად შენ მე ესე? აი, ხვდებით რის თქვა მინდა? ჯანმრთელი ხო ხარ? თუ რაღაც აი ისეთი რაღაცა მოხდა თქვენ შორის, რამე ისეთი კი არა, რომ ან შეურაცხმყოფელი ან რამე, არა, მაგრამ ამ ადამიანის საქციელმა, ამ ადამიანის ნათქვამმა, თქვენ გადაცემულ ინფორმაციაზე ამ ადამიანის პასუხმა ჩვეულებრივად ამოგატრიალად და ამოტრიალებულ პოზიციაში იმყოფება ახლა ადამიანი და აზრთა სხვადასხვაობა ცალსახად, მაგრამ აი ენერგია მინდა გადმოგცე, რომ რას მეუბნები შენ ამით? თუ არ მომესმა, აი ესეთი რაღაცა. ამ ადამიანისთვის როგორი იქნება მომავალი როგორი იქნება ამ ადამიანისთვის სამყარო, მაჩვენეთ. მომავალი როგორი იქნება ამ ადამიანისთვის. გოგონებო, თქვენ ამ სიტუაციაში ეს როგორი რაღაცა იცი, თქვენი ოცნება რაც იყო, თქვენს მამაკაცთან მიმართებაში. და შეიძლება კრუგზე ტრიალებდით ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და ოცნებობდით რაღაცას თქვენს მამაკაცთან დაკავშირებით. ამ კრუგში ტრიალიდან გამოდიხართ და რაღაცა ოცნება გისრულდებათ. კიდე რას გვეტყვით? მაღალ ძალებს გამოყავხართ, ჩემო სიხარულებო, მაღალ ძალებს გამოყავხართ ამ იმიდან, გაუგებრობიდან, აქ უკვე სულის დონეზე ნახე, ხა მოდი ცოტა შემიყვანი სიღრმეში და შევარ, რატომაც არა. სულის დონეზე თქვენი სულიერი კონტრაქტი დამთავრდა და მაღალ ძალებს გამოყავხართ, აქ ეთყობა როგორი თემაა, იცი, მე მაჩვენეთ ახლა ეს სრულად გამოდის ურთიერთობიდან თუ?
ჩემო სიხარულებო, აქ ვიღაცასთან შეიძლება იყოს სიტუაცია, რომ ურთიერთობაში იყო ბავშვი შუაში. არა, აქ სულის დონეზე მთავრდება კონტრაქტი. სულების დონეზე ჩვენ რო ვსაუბრობთ ხოლმე და გამოდის აქ ადამიანები ამ სულის კარმული კონტრაქტიდან უშუალოდ თქვენ დაასრულეთ სულიერი კონტრაქტი წარმატებით და აქ სამყარო როგორი რაღაცა იცი, აბრუნებს ამ მამაკაც, მაგრამ ამ მამაკაც არ დაუსრულებია ჯერ თქვენთან კონტრაქტი. ამას ჯერ არ დაუსრულებია, იმიტომ რომ ეს ისევ მე-15-ში მაჩვენეს. ამიტომ ეს მამაკაცი მოდის თქვენთან, ოღონდ აქ სამყარო ცვლის სიტუაციას, ანუ აქ უკვე მონათესავეშიც ხდება სწავლა, გამიგეთ? ამიტომ აქ მოდის ეს ადამიანი, მაგრამ აქ იცვლება სიტუაცია, მაღალმა ძალებმა ბევრი იმსჯელეს თუ ცოტა იმსჯელეს, აი ისეთი სიტუაცია, რომ აქ ქალი ძალიან დიდხანს იტანჯებოდა, შემიძლია ვთქვა და ცდილობდა გამოსავალი ეპოვა ამ სიტუაციიდან. ის ტკივილი, როდესაც აი ყველაფერს აკეთებდით, რომ გამოსულიყავით, აღარაფერი არ გინდოდათ გარდა სულის სიმშვიდის, აქ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, უკვე მაღალ ძალებს ბედს გამოყავხართ ამ სიტუაციიდან და აქ ბოლოს და ბოლოს დასხდა, ნახეთ რა საინტერესოა. დასხდნენ მაღალი ძალები და შეთანხმება დადეს იმაზე, რომ მოვიყვანოთ ეს მამაკაცი, ამან დაასრულა სულის კონტრაქტი და მოვიყვანოთ ეს მამაკაცი ამ ქალთან, რადგან კი ბატონო, მოვიყვანოთ ეს მამაკაცი ამ ქალთან თავისი გადაწყვეტილებით უკვე დროა და დადო შეთანხმება ამან და იმან. ეს ქალი უკვე დამთავრდა ამან თავისი კარმული გაკვეთილებით ტკივილი უსაზღვრო. ამ ქალმა, ეს ქალი თქვენ წინ ხართ, ნახეთ, თქვენ წინ ხართ და ამ ქალმა, ასე ვთქვათ, მიიღო თავისი გაკვეთილი, გაიარა და დამთავრდა. აქ უნდა გაუშვას ყველანაირი დარდი და, ასე ვთქვათ, იყოს ბედნიერი, აი თავის სული, ანუ დარდებიდან გამოვიდეს და განთავისუფლდეს, გამიგეთ? უნდა გაანთავისუფლონ აქ უკვე ქალი ამ კარმული გაკვეთილებიდან. და ამას ისეთი სიურპრიზით გააკეთებენ ხალხო, ისეთ ენერგიებში და ემოციებში, აი არ ვიცი, ხმა მიკანკალებს. აი ნახეთ, ოღონდ აი ეს ნახე როგორ მიყვარს, თქვენ ხო აი ეს ძალიან დიდ ტკივილს გადიოდით, შეიძლება აი ფიზიკურსაც კი, სულიერი უკვე ფიზიკურში. აქ ხმა გაჩერდა სამწუხაროდ, ჩემო ძვირფასებო, მიკროფონი დაჯდა და სამწუხაროდ გვიან შევამჩნიე. აქ გულისხმობ იმას, რომ აი ეს არის მაღალი ძალების მიერ მოვლენილი ტკივნეული სიტუაცია, რომელიც სამკურნალოა და გადაწყვიტეს, რომ დასრულდეს ეს ყველაფერი და საკმარისია გაიარა ამ ქალმა ეს ყველაფერი და მოულოდნელად გიგზავნიან იმ ადამიანს, მაგრამ იმ ადამიანს არ აქვს დასრულებული ჯერ ეს ყველაფერი. შემდეგ მოდის უკვე გაშლა იმაზე თუ რა ხდება მაგის სივრცეში და ამასთანავე გეტყვით იმას, რომ ეხა რაღაცა პერიოდი ხმა არ ექნება ვიდეოს, მაგრამ ამ ხნის განმავლობაში ზუსტად იმას გიხსნით, ეხა რაც ჩავწერე მე ზემოდან ამ ვიდეოზე. გადაახვიეთ, ჩემო კარგებო, როდესაც ავშლი ახლა კარს და ხელახლა დავიწყებ გაშლას, იქ უკვე შევდივარ მამაკაცის სივრცეში, სადაც ვნახულობ მის ენერგიებს. ნუ აქ ვამბობ ეხა იმას, რომ აი, ასე ვთქვათ, სამყაროსეული სამართლის გადაწყვეტილებით თქვენ მიიღებთ იმ ემოციას, რასაც იმსახურებდით. აქვე ვამბობ იმასაც, რომ ეს ადამიანი მიუხედავად იმისა და მე იქ მის სივრცეში აღწერაში ჩანს, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება საერთოდ ვერ ხედავს გზას და აი საერთოდ ბრმად გადმოდგავს ნაბიჯს, რომ არც იცის რაიმე გამოვა თუ არა თქვენთან ურთიერთობაში, მაგრამ მაინც გადმოადგმევინებენ.
ეხლა გადაახვიეთ რაღაც პერიოდი, სანამ სრულად ავშლი დასტას და ახრიდან დავიწყებ გაშლას. აი აქ უკვე ვამბობ იმას, რომ თქვენი საერთო ოცნება რაც გქონდათ ორივეს, რომელიც შეუძლებელი გეჩვენებოდა თითქოს აღარცელოდით, ამ კაცისთვისაც იგივეა ზუსტად. ძალიან ახლოს ხართ ენერგეტიკულად, ძალიან დიდი ძალა და გავლენა გაქვთ ამ ადამიანზე და ეს ადამიანი საერთოდ იმას ფიქრობს, რომ ამისი ოცნება ხართ, პირდაპირ გეტყვით, რა ხდება ამის სივრცეში. პირველი იმპერატორად გამოგვივიდა, ეგრევე გამოგვივიდა, იმიტომ რომ უკვე ახლოს არის და ოცნება ხართ, ჩვეულებრივად, ძალიან დიდი ძალა და გავლენა გაქვთ. უბრალოდ ამბობს იმას, რომ აქ შეიძლება იცი რას ფიქრობდა ეს ადამიანი მეტს ითხოვს ურთიერთობაში, მაგრამ მერე მიხვდა, რომ თქვენ ამას იმსახურებდით და იმაზე მეც იმსახურებდით, ვიდრე ითხოვდით. გამიგეთ? აქ კიდე რა ხდება? შემდეგ, მეუბნებიან ეხა იქით დაბლა არკანები, არ ვიცი, ვერ ვხედავ და ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ შინაარსი ნამდვილად მახსოვს. ის არის, რომ ეს ადამიანი 9 დღის განმავლობაში გამოდის კომუნიკაციაზე, ჩემო კარგებო. გემშვიდობებით, ბედნიერი, წარმატებული, სურვილებით, გისურვებთ სულიერ სიძლიერეს თქვენს თავში, იმიტომ რომ ყველაფერი მაგის შემდეგ ხდება ჩვენს ცხოვრებაში, ცვლილება, როდესაც ჩვენ მაგ ტკივილების ფონზე გავდივართ მკურნალობას. რატო ყოველთვის და ძირითადად კონცენტრირდები საკუთარი თავის ასე ვთქვათ, ჩაღრმავებაზე, საკუთარი ტკივილებთან ყოფნის დროს გარკვევაზე, შეძლების დაგვარად ცნობიერების გაფართოებაზე ამ ტკივილების ფონზე. იმიტომ რომ მხოლოდ ამის შემდეგ შეგვიძლია შევცვალოთ ჩვენი რეალობა. სხვა შემთხვევაში ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება ერთი და იგივე კრუგით მთავრდება და ცხოვრობენ ერთი და იგივე სცენარით, ხო? თუ გინდა რომ ესე არ იყოს და შენი ცხოვრება იყოს ისე, როგორც იმსახურება, ამისთვის უნდა იშრომო. რა არის ეს შრომა? შრომა არის ის ამ შემთხვევაში, როდესაც შენ გეძლევა ტკივილი, არა ჩარჩე ტკივილში, არამედ გააანალიზო და გააცნობიერო, რა უნდა გააანალიზო და რა უნდა გააცნობიერო. გემშვიდობებით, სიხარულის, სიყვარულის ენერგიებით, ჩემო ძვირფასებო, და გელოდებით კომენტარებში და ველოდებით თქვენს გამოხმაურებას უკვე ამ გაშლის შემდგომ 9 დღის განმავლობაში, როდესაც დაბრუნდება თქვენი ადამიანი და გამოვა კომუნიკაციაზე. შეინახეთ ეს ვიდეო და ძალიან დიდი თხოვნა იქნება, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი გაშლა იყო, დაგვიწეროთ ვისიც იყო სიგნიფიკაცია, ვისიც იყო სიტუაცია, დაგვიწეროთ თქვენი სიტუაციის, თქვენი მოვლენების შესახებ. ბედნიერად.